ვა მამა, რა ხდებოდა სკოლაში, ა? არაფერი, მამა, ჩვეულებრივად ვიდი სწავლის პროცესი. ჩვეულებრივად. ჩამოვიდეთ მამი ცოტა ხანი, აგ რაცხადე ვილაპარაკ. ორი სიტყვა. მამა, ეგინა. რამდენი გაკვეთილი ქონდა, ა, დღე? როგორც გუშინ, ასევე დღეს 6 გაკვეთილი, მაგრამ ერთი გაკვეთილი ჩატარება ვერ მოხერხდა. მასწავლებელი გახდა ცუდად და ვერ შეძლო გაკვეთილი ჩატარება. რა ენაზე მებაზრება, რომ შემედევიდე კაცი. და მამა, იგე, რა ქვია, იგე, საქმე, ხო არ გუძახევი, ხარ ვინმე ხო არ რაღაცა მაგარა გაკვეთილები და გეოგრაფია, მათემატიკა, ბუნება და რაღაცა ხო არ გუძახი ხარ, რო? არა, მასწავლებელმა დღეს არ ჩათვალეს ჩემი გამოძახება საჭიროდ. და იგი, მამა, რა ქვია, ხო არაფერი გაგიფუჭებია, მამა, დღეს ან იგი მასწავლებელი გააბრაზე და გარეთ გამოგაგდო, მამა, ან ის აქვია კატეხე რამე, ან იჩხუბე, მამა. არა, არაფერი არც გამიფუჭებია და არც გამიბრაზებია არა. რატო მერე, მამა? შენ მამა არ ჩათვალო რომ მე გელაპარაკები როგორც რატო მერე, მამა, გამაგებია და გამიჩხუბე, მამა. ბიჭო, არ შეიძლება ერთხელ სკოლაში რომ დამიბარონ შენი ცუდი საქციელის გამო. ზურზუტო სკოლასთან გავდივარ, გამოვდივარ ერთხელ, ხო შეიძლება შეიცახოს შენ მამა. სხვა მშობლებებით არ შეიძლება მეც რომ ვიყო იქ აწურული დირექტორის კაბინეტში. ერთხელ ხო შეიძლება გაცენდეს დღე რომ მომევიდეს SMS-ი ტელეფონზე თხოვთ გამოცხადეთ სკოლაში თქვენი შვილის უმსგავსო საქციელის გამო. შენზე ბედნიერი კაცი არ იქნება მამა, მაგრამ სადამ? აი რა მამა, უმსგავსო საქციელი ახლა რა მოსაწონია? რა იყო მამა, გამაგებია, მეგონა მამა გამაგებია. ბაბუა შენი იცი მამა რა კაცია. მთელი ცხოვრება ყველა ციხე და ზონა შემოვლილია და ზონა ებარა სულ მთელი ცხოვრება. მე ვიყავი და შენი ხნის რომ ვიყავი, სკოლა მებარა. შენ ჩხუბის დროს კურტკები რატო გაბარიე გამაგებია მამა? არგი რა მამა, ჩხუბი რა საქციელია ეხლა მე. მამა, მომისმინე მამა, შენ თუ არ გამოსწორდი მამა, ასე ჩვენ ვერ წავალ წინ მამა, რა. შენ ცოტა თუ არ შეცვალე რაღაცა მამა, მიდგომა, შენი ცხოვრების მიმართ ასე არ გამოვა მამა რა. არ გამოვა ასე გეუბნები. იქნება და დაერბებ ათევზე ისწავლო და კარგი რა მამა რა, კარგი რა. კარგი რა მამა რა. მოდი დავждეთ და ვილაპარაკოთ. ბავშვივით არის ეხლა რა გავაკეთე, რა უყვარი. რა შვები, ჯიჯიგია, რა ვახარ, ბიჭო? გაუმარჯოს ბიჭოია. რას უკან ნაწუნე მაქანას, ემიჩქებს? უკან ნაწუნე და ვა. რა ხდება? რა ხდება და იმას ველოდები ახლა კაპიტოლს და გავუყობი. რა ხდება? ამ უნდა ხდება. დავა რა გეცნო? ველოდები რო ისნოვა 6 საათიო. ნოდარიას დაბადების დღე, დღე. აუ ბიჭო. ახლა გამახსენდა ნოდარიასთან მეცავარ ბიჭო მისასვლელი ჩემი. აჰა. რა ვაჩუქო ბიჭო ახლა მაგას რა? ბიჭო როცა თუ არის რა უნდა აჩუქო ძმაო? რაც შარშანაჩუქე, იგი აჩუქე წელს. შარშა რა ვაჩუქე, არ მახსოვს. შარშა რა ვაჩუქე? მე გეტყვი აგერ კაცო, შარშა რა აჩუქე შენ და ასე დიდი ლამაზად შეფუთული, აი მოძილი ჩემი. ნიდღლარწერი ბიჭო ამ ყენაგადი. მე მაიმუნო, შენი საჩუქრებით ხო არის? აშენებული და წამეიდგა წელი იმან. ო, შენ რა დაახვავე? რა არ დავახვავე, ბიჭო? 20 ლიტრიანი ვაჩუქე ძმაო, სუფთა წვენი, ბიჭო, ნატური შაშვის სრემლები. გაჩერი, რა შაშვის სრემლები, ბიჭო? მაღვინო რაც მიიტანე იმ ოჯახში ძმარი არ გამორეულა. გადი, რა შედი, აგირა ეს. ძმარი ასხამენ ყველაფერს. ასე გაჩედი, ჩემი ტინობ რასაც. მომიზვე, შენი ზრით ხარ ეხლა რა ვაკეთოთ 6-მდე რა. ხო, რა ვაკეთო? რავი, რაცხა ვითამაშოთ. რა ვითამაშო, ამ ღინვაში სიძიე რა უნდა ვითამაშო, სათამაშო სამცალია მე. რაღაცა ვითამაშოთ, ბიჭო. რა უნდა ვითამაშო? მაგალითად, აი მოგეტყვი, აგერ ნახე. მიტინგობანა დავწყო. რა დავწყო, ბიჭო? მიტინგობანა მაგარი თამაშია. რა სითხლოსები ბიჭო რა. რა მიტინგოვან. მიტინგოვან არის ბიჭო. აბა ჯოგერვის დარდივის დომინო მიტინგოვანა რა. მიტინგოვანა ბიჭო, მაგარი თამაშია. გეტყვი აქ აგირსნი, ნახე. როგორც ნახე მოусმინე. როგორც კანდიდატი ვიქნებ მე, შენ იყავი ხალხი. ნახე აგიხსნე. გამოდის კანდიდატი და რაღაცა დაპირებებს აძლევს ამ ხალხს, ეუბნება რომ ის მე ის ვიქნები, ესე იქნება, ისე იქნება ყველაფერი და შენ თუ რაიმე გაგიჩნდება კითხვა და მისვამ ამ კითხვას. მე გიპასუხებ მე და ეგია რა, მეტი კი არაფერი არა. ეგ? ასე კი არ ყოფილა რთული. დავიწყო? დავიწყო. ჟურნალისტებო, ცოტა უკან გადაიწიეთ იქეთ მხარეს რა. დავიწიოთო უკან თქვა ადამიანმა. გადაიწიეთ უკან მიკროფონები ქვევით დაწიეთ, არ ჩარვარ მე კანდიდატი ვარ რა. კარგია, გასაგებია. ისა ბოდიში უკან არ იგებში ისმის თქვენ ახლა ისმის მაგა? ისმისო. კიო. ხო, ძალიან კარგი, კი ბატონო. კარგი. მოგესალმებით, შემოკარგებო ყველას, მოგესალმებით დიდი პატივისცემით და დიდი სიყვარულით. დიდი მადლობა აპლოდისმენტებისთვის. მე ვიქნები თქვენი კანდიდატი საკანონმდებლო ორგანოში და თქვენი ხმა ვიქნები. მოკლედ, თქვენ რაც გაგიჭირდებათ, ყველაფერი ჩემთან უნდა მოიტანოთ თქვენი გულის ტკივილი. არ დაგჭირდებათ, მე ისე მოვიქცევი, მაგრამ მაინც თუ დაგჭირდებათ რამე. აი მაგალითად, ჩემი პროგრამა რო გაგაცნოთ თქვენ, მე ბევრს არ ვისაუბრებ, ეს უკვე გაკეთებული საქმეებია, ჩათვალეთ რაც არის ყველაფერი. მაგალითად, ჯანდაცვა იქნება უფასო. უფასო იქნება, რა თქმა უნდა, სწავლა განათლება, განათლების სისტემას უნდა მივხედოთ ჩვენ. დავაგებთ, რა თქმა უნდა, გზებს, იქნება შადრევნები, იქნება გაზიფიკაცია ყველაფერი, არავითარ შემთხვევაში არ იქნება ნეპოტიზმი. აი ამას ვერ ვიტან, ამას პირველი ჩემი ამოცანა არის ეს. კიდე ყველანაირად ვეცდებით. ისე კარგი შენ. რატო შემაგინე მე? მის შეგაგინე? მე არ შემიგინებია, სამი. აბა ვინ შემაგინე, ბიჭო? რა ვიცი, მიტინგი ამ ხელა ამდენი ხალხია, ვიღაცამ შეგაგინა, რა ვიცი მე. არა, იმ კარგის მოდი ეგრე. რა იყო ჭიჭიკია, ბიჭო, რა იყო, რამდენი ხანია გეძებს, სადაა ხარ შენ, ბიჭო, რა გჭირს? აბა, რას მეზებ, რომელი სულიკო მე ვარ, თუ გულა მოსკვნელი მეზებ ახლა შენ. რა იყო, რა ხდება, მითხარ, რატო მეძებ, მე აგერა ვარ. რატო გეძებ და ვალი არ უნდა დამიბრუნო ბოლო-ბოლო? რა ის ვალი უნდა დაგიბრუნო, ვი? ბიჭო, 2 წლის წინ 250 ლარი არ გასესხე? ბიჭო, ამხედი ეგ. პატრული წერზე 6 თვის მერე ჩამოაწერე კაც ვალს და შენი ვალი რით ვერ ჩამეიწერა. ამდენი ხანი 2 წელია გასული. მე გადავები ესე იგი. აი ბატონო. აი მაცალე, ბიჭო, მაცალე რა სხვას მოვიხერხე. მაშო. მაცალე გადავხედა მაღანა სიაში. მე ვალები სია, მაგი? ო. შეხედია. ილია. მოკლედ შეხედი ეგერ მე 17 გავხარ სიაში დავი. ჯასლავა ამ 16-ს მე ვიშორებ და მერე შენ ახარ ეგრევე პირველი. მომისმინე. არა მაქვს ახლა მე მჭირდება ფული და აგერ 100 ლარიანი და გადამწიე პატარა წინ. ბიჭო, რა ტიპის კაცი ხარ, ბიჭო, ეშმაკში არც თერ შემო. კაი, მომისმინე მაშინ აგერ ახლა. გადაგწევა ხა მე შენ მერვე. არა, რა ის მერვე ვიქნები, მომიხერხო, იქნება პატარა ადრე რაღაცა, თუ არა მე აგერ რა ბიჭო დოვლათასი ჩაქვსი აგერ მერვე გადასარევი. აგერ მეორე 100 ლარიანი შენ. ხო ბიჭო, იცოდე მერი არ თქვა რომ იგი კორუფციაში და იგი ნეპოტიზმი და ეგენიო, მაღაზია არ იყოს და კაი, შეხედე აბზორიჩი წინ ჩაგწერ აგერ იქნები მეოთხე ძმაო. საუკეთესო ადგილია. მომისმინე. აგერ კიდო 100 ლარიანი და გამიშვი პირველს. გამწერე? არიშლი ბიჭო შენ. კაი ძმაო, აჰა, პირველი იქნები ზამიკოსიაში. აგერ გადავამისამართე, როგორც მექნება ფული, ხო? პირველი გაძლევ შენ. შენა გაშენა ღმერთო. რამდენი მაქვს შენი ვალი? 250. 250. კი ბატონო, რა ვარც მექნება გაძლევ შენ. წევედი. შენი მეძევა. ვიცი არ დამეკარგელო და ქე ვიცოდი, მაგრამ. შეგედასვალებ, აი კაცი. აი გადავწიე ეს წინ იყოს პირველზე. გამარჯობა ჯიჯიგია. ო, გაუმარჯოს ბიჭო, ია შეგენაცვალე რა. შენ რა შოვი მითხარი, გავიგე შენი ამბები, ხო, გოგო გაგითხოვებია, ხო? ხო, გოგო გავათხოვე ბიჭო და. გილოცავს, ბაო, გილოცავ. აი როცა აჯამეს ბაზრო გოგის გარკვეულ რომ ალოცვილი ყავს, კარგად იყავს, ნეგზელი და გახარებული. კაია ძრო, გამიხარდა ნამდვილად. მადლობა, მადლობა ბიჭო, მაგრამ ქორწილს ვაპირებ ჯიჯიგია და. ხო. ფული მჭირდება ბიჭო. ფული გჭირდება? ხო. ამდენი რა ფული? ბიჭო, ჩემი ვალი ხო გაქვს შენ 10,000. და 8 მომიტანე ძმაო. 8 მომიტანე ვალისთვის და 2000 შენი იყოს, შეგარგოს გამჩენმა ღმერთმა ძმაო. 8, ესე 10,000? და 8 რომ მოგიტანო? ხო, 2000 კონდეს ძმაო, გაჭუპა. არ მინდა. 8 მჭირდება ახლა. ქორწილია, იგია, ეგია და ხო ისი საჭირო არის ფული და 2000 კონდეს ძმაო და 8 მომიტანე. გაჩემი ხელი ძმაო. შეგენაცვალე მე. ესე იგი 8000 ლარი ხვალ მოგიტან. 8000 ლარს აქ შეგხვდები ხვალ ამ ადგილზე ისე. კაი შეგენაცვალე. შენი მეძე ვარ, ხო იცი? აბა რას ვიზავ? მე არ მევესტრო მეორე შენგან ფულის ესღებას თუ დაგაღალატო გამაგდეს ძმაო. რას დამარაგო? აი კაცი ხარ. შეგენაცვალე, აბა ხვალ გელოდები აქ. კაი აბა კარგად იყავ. კაი აბა. გაუმარჯოს ჯიჯიგიას. ო, გაუმარჯოს ჯიჯიგიას, რა შოვი? რა ხარ, რა შოვი? კარგად შენ რა შოვი? ბიჭო, რა ქენი მომიტანე 8000 მენთი? ბიჭო, გითხრა აგერ ველოდებოდი ბიჭო აგერ კაცს უნდა მეეტანა ახლა და არ მეიტანა ბიჭო რაც ხელი შეეშალა იმას და არა მაგ ბიჭო მაგ რა გაქვს ბიჭო, კარგად ხო ხარ შენ? რა იყო ბიჭო, ქორწილის ფული მაქვს. მისატანი ბე უნდა დავტოვო იქანა რესტორანში და 5000 მომეცი ბიჭო ხვალისთვის და 5000 შენი იყოს, მაო რა ვქნა მეტი ახლა? შენ გენაცვალე მე, კაი ოქროს სიტყვები არის ძმაო, შენ გენაცვალე გულში. კაი ძმაო, всё, დამთავრებულია. ხვალ ძმაო, პირველ საათზე. არა, გაჩერდი გატყუება 2:15 წუთზე. ვიქნები აგერ ძმაო და შენ თუ არ ჩაგახუტო, მა 5000 ლარი ხო? მე შევეხუტო აგრაფინებებია. ეხვეწები რა ბიჭო, შენი მეძე ვარ რა. არ არის ლაპარაკი ძმო, გავრბივარ ახლა. 5 ჩუქნი და 5 მომიტანე, ჩემი ფულია ხო? ოქროს სიტყვა, რაზეა? წავედი, მეც მივდივარ ძმო, მაფულის თვალ აქ ავარ მოკლედ ორზე. რა მიყვარს დე ვიტამინის მიღება? აი, შუადღე დე ვიტამინი. გაუმარჯოს ჯიჯიგიას. ო, ჩემი ჯიგიას გაუმარჯოს, შეგენაცვალე რა შოვი რა ვახარ. კარგად, რა ქენი მომიტანე ფული? ქონდა. რა არ ქონდა, ძმაო, აგერ ჩამირიცხეს ახლა ფული, მაგრამ დენის დავალიანება მქონი არ ჩამერაჭრა ბიჭო ყველა. რა გინდა ბიჭო, შენ გამაგებია მე? 2000 ლარი მაინც მომეცი ბიჭო, ბეჭედი ვნახე. სიძისთვის ბეჭედი მინდა ბიჭო, იაფად არის ბიჭო, მომეცი ფული. არ არის ძმაო ლაპარაკი. ჩათვალე ძმაო, ხვალ შუადღეზე შენ ზიზეს ბეჭედი უკეთია ხელზე, ხვალ შუადღეზე მოგიტან ძმაო უსიკვდილოდ 2000 ლარი. გეუბნები არ მომიტანა გადაგამტვრევ წლებში თქო გეუბნები. ხერხემალში გადაგტეხავ ბიჭო შენ. შენ ბიჭო მართლა რა იყო მაგის და რას მიყვინე? რა იყო ბიჭო? ხო ხედა 10000 მქონდა ვალი და 8000 გაგისტუმრე ორი მაგ დარჩენილი აქ ძმაო და მეტი რა გავაკეთო დოუნახავი რო დეიბადება ბიჭო კაცი მაგის დედა ვარ. ამა შეხედე ბიჭო ამა. 21-იანი ხო არა გაქვს შენ ბანკამდე რომ მივიდე რომ აქ ის გამოვიტანო რა ქვია ფული. 21-იანი კი არა შენ მო. რა ვიცი ბიჭო, მოგვტით, შევიხოცეთ გუშინ, რა ვიცი და ხო ხედავ ხმა რას მიგავს. ხო ბიჭო, ჯიჯიგიას შვილი შეეძინა და გუშინ გამეიყვანა იმიდან, რა ქვია, სამშობიაროდან და დევიხოცეთ, შევიხოცეთ რა მოკლედ. დავა თამადა ვიყავი, აბა რა ვიქნებოდე თამადის გარეშე, მე არ დავდივარ რა. თამადა ვიყავი და იმდე ისე დავათრე, იქ ხალხია, ახლაც არაა სახლში მისული ზოგი, ხო? ხო, ბიჭო, მაგარი ბურბანი და მაგარი იგე. მომისმინე. წევიდეთ ახლა თუ ჩემი ძმა ხარ. კაი კაბაბი, კაი ხინკალი, კაი წვნიანი, რამე თათარიახლი რაღაცა ისე და დავსხდეთ და მე ვიკეთოთ პატარა. აბა ფული თუ არა გაქვს, რას მალაპარაკე, აბა განა ჯიჯი ხო არა ხარ, ვიღაცა ხარ, მოშორდი გაზ ვაგინდა სულელი ხარ ვიღაცა. რა შოვი ბიჭი გია? რა იყო ბიჭი, საგეიპარე უში შენ? და საგევიპარე ბიჭო, აღარ შემეძლოთ, მოიმნა იმ თრალი ვიყავი, კედლებზე ხო ხიალით მივედი სახლში, დახეული მქონდა კურტკა. საქენი თქვენ გააგრძელეთ მერე ეს? გავაგრძელეთ კი არა, ჩემი ხოცე, რა ხე ხმარას მიგავს, პირას მიგავს. ჩემი ხოცე გუშინ რო წამევით იქიდან უბანში. ვის ხა მანქანამ გამიჩერა და იგი რო. მარკოს დოლენჯაშვილის ქუჩა ხო არის ის სადანი? მე ვუთხარი მარკოს დოლენჯაშვილის ქუჩა კი არა, ჩემი სახლს ვერ ვაგნებ, მე ვუთხარი გიში ხო არა ხა, რა ვიცი მარკოს დოლენჯაშვილის ქუჩა სადა? სულელი იყო ვიღაცა იყო. წევიდა მე იქანა მოშორდა. უფ, ცუდად ვარ მეც. რა ვქნათ ახლა რა? წევიდეთ ერთი თუ ჩემი ძმა ხარ და კაი წვნიანი დავარტყათ რაიმესი. წევიდეთ, რა? ფული არა გაქვს შენ? მე არა. აბა რას მალაპარაკე ბიჭო ამდენს ფული თუ არა გაქვს? შენ რა ნამუსით მეუბნები ბიჭო, მაგას 5 ლარიანი მაინც მაქვს მე და შეგვტები აგერ პახბელიაზე არყის ფული არა გაქვს ბიჭო. აი ბიჭო, გაჩენთი, გაჩენთი. წადი ეგ ჭიჭიგიასთან და იქნება იკისროს რაც ხა მეორე დღის. ე ბიჭო, მიტყდება ამ ჭიჭიგიასთან ისა. ვერ ავალ ახლა იგანა. იმბოვში იგანა რო ეწვინათ. ფული რო არ მქონდა სალფეთქებს უტენიდი პაპერში და ნუ რო შეიგობდა იმბოვში რო გახდიდნენ და ნახავდა იმას იგანა რომ ჭიჭიგია ბიჭო, უცხო ხო არა, გეიგებს, ადი თქვა გეუბნები, მოგხედავს თქვა, მაგრამ რა თქინდა ასე თქვა, აგერ არა, არ მევიდა? ო მოდის ეგი ბიჭო აგერ. ილოცავთ, გაგიმარჯოს. აი ხარ, მადლობა, მადლობა. შენ გადასვალე, აუ რა შობი ჭიჭიგია ბიჭო. აუ რა დავლიეთ გუშინ არა? ო სერიოზული ამბავი იყო, სერიოზული. ისე კარგად დავლოცეთ იმბოვში. მაგი კიდე უნდა გევიმეორო დღეს ახლა რო დავაკვირდი მე. კი ძმაო, ბაზარი არ არის, მაგრამ ჯერ არ ცალია ახლა მაგისთვის, იმო სამშობიაროში უნდა გევიქცე, სიმონ ერთი ნერვები მაგ მოტყრილი ბიჭო. სამშობიაროში რა გინდა? ხო გამეიყვანე შურიშვილი რა გინდა რა პრობლემა? ბოვში გეგამევიყვანე, კი, მაგრამ შეხედე ბიჭო, შეხედე ბიჭო, რო დეიბადა ბოვში იქინა აგვიწონეს და გვითხრეს 4 და 200-იაო. სახლში მევიყვანე 3 და 600 შეიქნა. ყველგან შენი სასწორით რა პერუნაია რო ეს დერტა ბიჭო. მივდივარ ახლა ნახავ რას უნდა მაგეს, მაგენი თუ არ გადავწეს უკან მაგარ. ამოდი, ალბათ, აბა სამშობიაროში და გინებით მაინც გამოვალ, მახმელიანებს სხვა გზა არ აქვს. გამოდი, მაგას ნავ, გამოდი. აა ბიჭო, მე რამდენი შემთხვევაა, ბიჭო, ხო დამანელა კაცი 1 2 3 5 10 კვირაში 5 დღეში. აბა შემოდი ერთი, შემოდი შენ აგერ, შემოდი აქ, მოდი აგერ და დაჯექი აგერ. დაჯექი აგერ. რა გინდა ბიჭო, ბოლო-ბოლო გამაგებე, რა გინდა რო გამაჭაღარავე კაცი, ქერათმიანი ვიყავი შენ რო დაიწყე სამსახურში მუშაობა აქ და შეხედე და ცხვარივით ვართ ერთ. რა გინდა ბოლო-ბოლო, ნინიას ბაღი მაქვს მე თუ სამსახურია აქ და წესი და რიგია ყველაფერს. რო დაადებ თავში ოჯახაშენებულო ციბაძის მოზვერივით და წახვალ სადაც გინდა, 3 დღე არ გამოჩდები, რანაირად შეიძლება? რა ვქნა ბატონო, რა გავაკეთო? ბაბუა გარდამეცვალა და იქეთ ვიყავი სოფელში წევ. კიდე კაი რომ ვზივარ თუ არა მოწვედილ ცაზე ვეხის გავარდნას გავდა კაც, რა მითხარი ეს? ბაბუა გარდაგეცვალა. ბაბუა გარდაგეცვალა. ეს სახე რო დავიჟინებული გამოუძინებელი ცხვირპირი და იგი ბაბუის გარდაცვალება მიცის. შენ ქოლესტერინი გააზომიე კიდე და ღვიძლი გექნება გადიდებული ბაბუას გარდაცვალება მიცის ასე ესე. მართლა ბაბუა გარდამეცვალა რა გონია გატყუე? რა ბაბუა გარდაგეცვალა ბიჭო, რა ბაბუა გარდაგეცვალა, უნდა მომიშალო ნერვები ახლა. შეხედი აგერ. ერთი ბაბუა გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მეორე განცხადება გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მესამე გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან. გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან. გთხოვთ გამათავისუფლოთ აი უკვე ბებიები დაიწყო. ბებიები დაიწყო, ბებიები უფრო ბევრია კიდე. რა გინდა შეოჯახე ამდენი განთავისუფლების განცხადება შეიძლება მქონდეს აქ შენი მარტო? მარტო დაგაათხოვე ამ წელიწადში იმდენჯერ იმას ქალი ფიზიკურად ვერ გოუძლებს. რა ვქნა, ანწი აღარ ვიზამ რა, აღარ გავაცდე. გეუბნები მე შენ ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი. გეუბნები ერთხელ ხო შეიძლება სამსახურში თავიდან ბოლომდე დარჩე რა ხდება, რანაირად თავდება ეს სამსახური არ უნდა გაიგო. დღეს მინდოდა რომ ეთქო ცოტა ადრე დავალთო და მაშინ აღარ გეტყვი და გევიგებ რა ვიცი რა ბოლომდე. დიდი მადლობელი ვარ პატივცემულო თანამშრომელო რომ დამდე პატივი დირექტორს და დღეს საღამომდე იქნები სამსახურში რა. გეუბნები ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი წადი ახლა მე ნერვი აღარ მაქვს მეტი შენი თავი არ აქვს რა. მიდი საქმეს მიხედე, მიდი მიხედე საქმეს. არა კაცო, უნდა მოუშვე ეს სამსახურიდან, მე ზა შემიძლია კაცო, რა ვერ მოუშვე, ძმის შვილია ჩემი რა. მობზანით. გამარჯობა. მობზანით. როგორ მგალდებით? დამბზანდით. გამარჯობა. მენი სახელი? ბიჭიკო. ბიჭიკო ბელთაძე. ბიჭიკო. ბუბუ. ბიჭიკო ბელთაძე. ძალიან კარგი. ესე ბოდიში უცებ სანამ საუბრობს და ალეკო ბელთაძის ხო არაფერი ხარ თქვენ? არა, გარე ნათესავი ვარ ალეკოსი. ალეკოს ხარ, კი ბატონო, კარგი ეს ის უბრალოდ. დიახ, აბა გისმენთ რა შეს. თქვენ დამიბარეთ მე სამსახურთან დაკავშირებით. დიახ, გასაგები, ჩვენთან გსურთ ხო გადმოცა კადრებმა, რომ ჩვენთან აპირებთ მუშაობის დაწყებას. გამოცდილება თუ გაქვთ რაიმე თქვენ ამ სფეროში ჩვენთან სფეროში? გამოცდილება კი, მე გადმოვაგზავნე CV და ალბათ გაიცანი. კი, მითხრა კადრებმა უკვე რომ შესანიშნავი, ყველაფერი ნორმალურად. მოკლედ, რა ვიცი, ეხლა რა გითხრა, ჩემო კოლექტივი გადასარევი ყავს, მე მგონი შეეწყობი ჩვეულებრივად ერთმანეთს, ხელბაზიც ნორმალური გვაქვს. პერსპექტივაც გვაქვს. რაღაცები რომ რაც შეეხება სამუშაო გრაფიკ ჩვეულებრივად კვირაში 5 დღე შაბათ-კვირის გარდა იმუშავებთ. დიახ. და რა ვიცი, დილის 10 საათიდან ჩვეულებრივად საღამოს 6 საათამდე იქნება სამუშაო და გრაფიკი. მოკლედ, ხვალ ვერ შეგიძლიათ შევუდგეთ სამსახურს. ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო, კეთილი და რა ვიცი, გილოცავთ გენაცვალე. მადლობა. ჩვენს კოლექტივში მობზანებას და რა ვიცი. მადლობა, გაიხარეთ. საუბრებს გისურვებთ. რა უნდა გითხრათ? დიახ, გისმენთ, არ არის პრობლემა. დიახ. აი, როგორ გითხრათ, არ ვიცი. ყვერები არა მაქვს. და მე ხო არ შემიშლის ეს თქვენთან მუშაობაში ხელს? ახლა ნუ რა ვიცი ახლა დეტალებში ეს ნუ კარგი ამბავი არ არის ახლა ნუ რა ვიცი დეტალებში არ შევდივარ მაგრამ ჩვენთან მუშაობაში არა ვადუცემულო არანაირად არ შეგიცით ხელს. გაიხარეთ, დიდი მადლობა, ძალიან გამახარეთ. დიდი მადლობა. ხვალ 10 საათზე აქა ვარ. კი ბატონო, დიდი მადლობა, გაიხარეთ. ანდა ბოდიში უკაცრავად პატივცემულო ერთი რამე გითხრათ რა. მოდი თქვენ რა ქენით იცით? ხვალ 10 საათზე 12-ზე მობზანდეთ ხვალ თქვენ. 12 საათზე. 12-ზე რატო? რაშია იცით ბატონო საქმე 10-დან 12-მდე ყვერებს ვიფხათ აქანა ჩვენს და თქვენ მაგეც არ გონიათ პატივცემულო რა გინდათ მოდით პირდაპირ 12-ზე. ხო, კარგია. ზეა კიდე ხო არ მევიჯო და საერთოდ არ მონახულობ. დავფიქრე მაგაზე. რა. რა კომპლექტაცია მაქვს თანამშრომლები მაგიდე და უყურებო კაცი. აი დედა რა ცუდად ვარ. მე გამევიდა ის. რა იყო ხალ ვერ დაგიმართ? აი მე ცუდად ვარ. რა იყო რა შემომღნავი ამდენად ძალიან ცუდად ხარ? აი მე ძალიან ცუდად ვარ ეხლა და რა კითხვა ეგ? არა რატო გაკითხები თუ იცი ანუ ჩავადგალობიო თქვა თუ გამოკეთები აპირებ გამოკეთები. აი მე შენ დაგეცა მეხი ბიჭო ეგ უნდა მითხრა 40 მაქვს იცი და კვტები. რა შემამღნავი ერთი მითხარი რა. რა მოხდა მერე? ვაშკაცურად მოუძელი ქალი არ ხარ კაცო, მე გუშინ 77 მქონდა სისხლი, მაგრამ ხმარ მომიხია. 37 ჩემი 40 არ არის. არ მერიქე ზუსტად. შენ მეისპი. შენ დაგეცა მეხი და მამეწია უკანო ეყარ კაპარაკობის ეგ ლახარი ვარ. მერე როგი რა გინდა ექიმი ვარ თუ ექიმბაში ვარ შედი და წამოწექი და მეისვენე იქ. ვიმე შინ ამოწდი რა ფერ წამოწე. მაღაზიაში ჩასასვლელი ვარ. პროდუქტი ამოსატანი მაქვს. სარეცხი გასაუთავებელი მაქვს. კიდე ამდენი საქმეა და ვაიმე დედა რა გაქვს. დედა ეს მართლა ცუდად არის. შემოდი ქალო შედი დაწექი წამოწექი თქო და მე მივხედავ მაგას მე მივხედავ დაწექი შენ იყავი წამოწევი. ვაიმე კუტები მე მგონი დედა შენ მამეწიე უკან კუტები. ნუ გეშინი არ მოკვდები. კუტები. ერთსაც კაიურა თავი შენ რა ვასაგი. ჩაგივარდა ენა და რო არ ჩაგივარდა? დედა ბიჭო ენაზე არა აქ სიცხე ადამიანს ბიჭო მაინდა-მაინც ვარ ტანჯლი რომ ენაზე რას ისა რა ქვია მალინიანი ჩაი რომ მოგიდუხო კაი იქნება მე მგონია ხო? კი მომიტანე. ისა ხაჭაპური ხო არ გინდა ან პეჩენი არა. აგერ მალინიანი ჩაი კაი შენ გენაცვალე. მოდი. ვაიმე დედა ვაიმე. ამაზეა ნათქვამი შენ დალიე დუღარეო. რას ვეტაკო ახლა საიდან მევიწყო რა გავაკეთო? ისა მომისვინე სიცხის დამწევ შავალ აფთიაქში ამოგიტან. კარგი. აი ქალო ჩავალ მე და მარე პროდუქტებთან კარგი. კაი. ცოტა ხანი გოუძელი, ეხლა ნუ გეშინია ყველაფერი. მალე მოდი. მალე მოვალ, აბა რას ვიზა? მალე მოდი. აი, წევედი, აბა. აიმე დედა. აგე რა. ეს წამალი დალიე. საუკეთესო სისხლის დამწევიო მითხრეს. კაი. ხო. ისა წვნიას გაგიმზადებ, ხო? არა, არ მინდა. არ გინდა, ქალო, ნუ იცი ეს ჯიუტობა შენ. რას გვი არ გინდა, სითხე უნდა მიიღო ახლა შენ ბევრი. კაი. ჭურჭელს დავრეცხავ ჯერ და უცებ ახლავე, ა? ესე იგი, ამდენი რამე გავაკეთე. ახლა რო ვინმე მითხრას, გადაბრუნდი უნდა ხომ დამსხმელს, ა? შენ რა შობი, ქალო, რა ვარ?